სამოგზაუროდ წასვლას რო დააპირებთ სალაშქრო, დაგჭირდებათ აუცილებლად სამი რამ. ერთი დაგჭირდებათ კარგი ფეხსაცმელი აუცილებლად, კარგი მეგზური და კარგი ჩანთა. და მეგზურს მეორე შეგირჩევთ, ფეხსაცმელიც ინდივიდუალური. დღეს ვიდა ვილაპარაკო სალაშქრო ჩანთაზე. და ჩანთასთან ერთად იმ მაღაზიაზე, რომელმაც ეს ჩანთა გადმოგვცა. მაღაზია დიდი ვერაფერ ჩანთა ჯობია. მოკლედ ეს არის სალაშქრო ტაქტიკური ზურგჩანთა. და მის დადებით და ცოტა უარყოფით ხარებსაც ვისაუბრებთ. განვიხილოთ სალაშქრო ჩანთა აუცილებელი არ არის იყოს ბევრი ჯიბეებით ახოხელი, აი ასე მინიმალისტურად გადაწყვეტილი ჩანთა დამიჯერეთ ძალიან კარგია და არც მაინც და მაინც მოლეს სისტემები არ აჭირდება ბევრი მოლეს უჯრედები. აი მინიმალიზმია ყველაფერში გამოვლენილი ამ ჩანთის. სანამ დამოუწყდება ფასკეთყვით, მის ფასი შეადგენს 150 ლარს და მაღაზიათა ქსელ ტაქტიკალ ჯიში არის შეძენილი. ძალიან ტევადი ჩანთაა. აი უსაშველოდ ტევად, თუ სწორედ ვიცით ჩალაგება ჩვენი აღჭურვილობის და აღჭურვილობის ჩალაგებაც რა თქმა უნდა ვისაუბრებ. წყალგამძლე ფრენა აქვს, აი შიგნით მაინც და მაინც წყალგამძლეა თვითონ აი ეს ფენა წყალს არ ატარებს და აქ ელვა შესაკრავებიდან თუ რამე წყლის შესვლის საშუალება მაგის დაცვას გესაუბრებით. წინა მხარეს აქვს ერთი ჯიბე, აი ასეთი, ესეც ელვით იყურება, რაც ძალიან მომწონს, ყველაფერი ელვაზე როა, საკმაოდ მოცულობითი ჯიბეა და შიგნით ვათავსებ ხოლმე ხანას და ხეთმოწონებს. აქ აქვს ერთი რაიმეს დასამაგრებელი სალაშქრო ჯოხი რო დამაგდეს ან რაღაცა, გვერდებზე აქვს ორი ჯიბე. მარჯვენა ჯიბეში ტრადიციულად სამედიცინო ინვენტარი მილაგია სალაშქრო, მარცხენა ჯიბეში ცეცხლის მოსანთების საშუალებები, პატარა მომსიკაში გამოყრული და რეზინის თოქი. ეს რაც ყველაზე ძალიან მომეწონა ერთი ჯიბეები ცხალი მხრიდან რო იხსნება ხოლმე, ამის მთლიანად იხსნება, გადმოდის და 100%-იან წვდომას გვაძლევს შიგთავსთან. ძალიან მარტივად შეგვიძლია ერთმანეთის გვერდით ჩალაგებული ან უკან ჩალაგებული ნივთები შეგვიძლია არ ამოვხიფოთ. ჩანთა საკმაოდ ხარისხიანია, იმიტომ რომ მართალია ძალიან დიდი ხნის წინ არ გადმოუციათ ჩემთვის, მაგრამ რამოდენიმე ათეული კილომეტრი უკვე იარა და ჯერ ისევ ახალივით გამოიყურება. აქვს ძალიან კარგი და გრძელი აი ესეთი თასმა შესაკრავები, ქვემოთ ამ ნაწილშიც და ზედა ნაწილშიც. აი ეს ზედა ჩანთა რო გადმოვკეთოთ. კები ჩემი სუსტია. შიგნით არანაირი დამატებითი ჯიბი არ აქვს. ერთადერთი აქვს აი აქ უკან ალუმინის ზურგის ფიქსატორის ჩასადები და იმეს თუ გამოიყენებთ რაიმეს ჯიბეთ და ჩასალაგებლად ეგ საშუალება. მეტი შიგნით არაფერი ჯიბი არ აქვს. რა თქმა უნდა ამოდის და შეგვიძლია ავამაღლოთ, მაგრამ დამიჯერეთ რაღაც ეჭვმეპარება იმის დაჭირდეს. ჩემზე მეტ ხარახურას თან არავინ არ დაათრევს. ზემოთ ამ მხრიდან აი ასეთი რამოდენიმე სამაგრი აქვს მოლესი, მოყვება 2 ცალი ესეთი რემენი, ეს რემნები შეგვიძლია აი თუ დაწყდა რაღაცა ან გაფუჭდა იმის შესაძლებლად და შესაკეთებლადაც გამოიყენოთ. შეგვიძლია თვითონ აღჭურვილობაზე რაიმე სამაგრად გამოიყენოთ. რა გაჩვენებთ? აღჭურვილობაზე რაიმე დამატებითის და სამაგრებლად ყოველთვის თან დავათრევ ხოლმე აი ასეთ რეზინის თოქს. აი ამ ჩანთაში ვიღაცა ვინც აწყობდა, იფიქრა რომ შეიძლება ჩანთაზე გარდა რაიმე დამატებითის დამაგრება დაგჭირდესო და თავისი ძალიან მსუბუქი და კარგი 2 ცალი რემენი დაამაგრა ზედღვედი. ზემოდან აქვს კიდევ დამატებითი ჯიბე, აი ასეთი საკმაოდ მოცულობითი, შეგვიძლია შეგნით ერთი პაკეტებში შალიკების სულფატს შევინახოთ, ან რაიმე ისეთი, რასაც ადვილად გვინდა მივწვდეთ. აქვს აი ასეთი საწვივა მოყვება, რომელიც შეგვიძლია ჩანთას ზემოდან შემოაყრათ. მაინც და მაინც ინტენსიურ წვიმაში თუ მოყვებით, კიდევ მეორე თვითონ ჩანთა წყალგამძლეა და ეს უბრალოდ დამატებითი უსაფრთხოების ამბავი უფრო მგონია მე. იმიტომ რომ ისეთ წყალში თუ მოყვებით, ამ ჩანთის ხაზებში გააყოლა, აი ეს ძალიან ჩამოეცრება და
ჩანთა ხდება უფრო მეტად წყალგამძლე. ეს ვარიანტი კიდე შეგვიძლია და ძალიან გამოგვადგება, თუ მდინარის გადალახვა გვინდა, ჩანთას აი ასეთი ფორმით ჩავდებთ, წყალგამძლეა. წყალგამძლე ნიშნავს ვარც აერს არ ატარებს ის. ამოტივტივდება წყალს და გადავიტანს ზედა მხარე ეს ზურგი რაც დაუცველია შედარებით. ადვილად მოწყვლადია და გვრჩება წყლის ზემოთ. ამაზე სხვა დროს ვისაუბროთ წყლის გადალახვა და მდინარეების და დაბრკოლებების დაძლევაზე. თუ სურვილი გექცევა. თუ ზურგის მხარე მომწონს ძალიან. ახლა ვისაუბრებ რატომ მომწონს. ზურგის მხარე იმიტომ მომწონს რომ აი ყველაფერი რაც აქვს აბსოლუტურად ხვედებზე და ფრიწებზეა. ძალიან გამძლე ფრიწზეა. მაგრამ ნებისმიერ ამის შეგვიძლია მოხსნათ ან ჩვენთვის სასურველ ზომებზე დავარეგულიროთ. ის რომ ტანდაბალი ან ტანმაღალი პიროვნება ხართ არ გიხდით დისკომფორტს. ყურებიც კი ძალიან მარტივად აი ზურება ახლა ამებს აღარ მოხსნი ბოლომდე არ დავშლი. აქ აქვს აი რამოდენიმე ადგილი. შეგვიძლია ჩვენთვის სასურველ სიმაღლეზე დავამაგროთ ჩვენი ჩანთის ზურგი. ესეც შეგვიძლია მეტად მოვჭიმოთ ან ნაკლებად. საზურგის აქვს აი საოფლები. რაზეც პირდაპირ ვიტყვი რომ მაინც გვიოფლიანდება ზურგი. გადაადგილების დროს რაღაც რო გვედება ზურგი მაინც გვიოფლიანდება. მაგრამ უბრალოდ საზურგეს ჯობია. კინა შიგნით არის მოქცეული ზურგზე არ უადგება. ცოტა რაღაცაც რო გვილაგია ჩანთაში მცირე ტვირთი აი ერთი დღის სატარებელი მაგალითად ფორმას არ კარგავს და რო მოიფლაშება ხოლმე სხვა ჩანთები რომელსაც სამაგრი არ აქვს და არის ჩამოყონწიალებული უშუალოდ ისე არ არის. ეს ზურგის სამაგრიც ხამარია. შეხედეთ რა სისქია. ანუ მუცელზე არ გაწובה და არ გიჭერს უშუალოდ და გვერდებზე აქვს აი ესეთი შემოსამაგრი. ეყრება შეგვიძლია მოხსნათ თუ არ გჭირდება და აი აქაც აქვს ფიქსატორი კიდე ერთი მოსაჭი. ორი ცალი. ესეც ძალიან კარგი ვარიანტია, იმიტომ რომ უბრალოდ გაყრილი აქეთ იქით და ბანდალაობს ხოლმე და ნერვებს შლის. ადვილად გასაჭირია. ერთი ხელის გასმა საკმარისია, მაგრამ მეორე მხარეს ამოწევით არანაირი შანსი არ არსებობს იმისი, რომ ჩანთამ თავისით მოიშვას, მაგრამ ერთი თითის მოძრაობით ყველაფერი იდეალურად გამოდის. ესენი ვთქვი უკვე აი აქ სამაგრი რამოდენიმე მოლეს უჯრედის ზემოდან ესე დადგება შეგვიძლია. ან იარაღი დავამაგროთ ზედ, ან სული, რაც ჩვენ მოგვინდება რა, მოლეს სისტემა და აი ამ ღვედებით ნებისმიერ ამას მივჭიმოთ. ან ჩანთა მცირე ზომის კიდევ რა უნდა დაატმოთ ზედ. მაგრამ არ ვიცი. ეხლა თვითონ უშუალოდ შეუნტან მაღაზიაზე. შემოაქვს, რა ვიცი, მოკლედ მე ძალიან მომეწონა ხარისხი, ნამდვილად არ ადვილად არ ფუჭდება. წინაზე ვიყიდე მაგათთან ჩანთა და ეხლა რომ მივედი ამის სამოსაღებად ძლივს მივაგები. ანუ ძალიან დიდი დრო გავიდა, რამოდენიმე წელი მე მსახურა ჩანთა აი სრულიად უპრობლემოდ. მით უმეტეს რომ მე არა ვარ პირდაპირ უძახი ნივთების კარგი მომხმარებელი, ანუ მაქსიმალურად წურავ და ვანადგურებ ყველაფერს. არ უფრთხილდები. თვითონ მაღაზიაში შედიხართ, ძალიან მომწონს ის რომ ყველაფერი არის ერთ სივრცეში. დაწყილი ტანსაცმლიდან დამთავრებული უბრალოდ ხუდით და რაღაცა ყველაფერი გაქვს, აღჭურვილობა, კარაბინები, აი ესეთი კარგი კარაბინები შეგიძლიათ შეიძინოთ. ფოქზე სამაგრი იგივე მაღაზიაში შეგიძლიათ მაგნეზიუმის ასანთიდან დაწყილი და უბრალო ფანრიდან დაწყილი დამთავრებული აი ესეთი დიდი ჩანთით ყველაფერი ერთ ადგილზე. კიდე ძალიან მომეწონა პერსონალი. შიგნით მომუშავე ადამიანები, რომლებიც აი არ დაგდები კუთხში, ისეთი შთაბეჭდილება არ აქჩევა, რომ შეიძლება თითქოს რაღაცა სიპარაო, პირიქით მაქსიმალურად თანამშრომლობენ პატივისცემით და კომპეტენტური ხალხი. ანუ ისეთია წარმოდგენა რო არ აქვს რა სყიდია. იციან რა სყიდია, რა დანიშნულება აქვს და შეუძლიათ დაგეხმარონ არჩევაში. აგლაძის 15 ნომერი. მიგალაინის სავაჭრო ცენტრის პირველ სართულზეა მაღაზია ტაქტიკალ G. ნუ თუ ადგილზე მისვლა გეზარებათ, ლინკი აღწერაში იქნება და შეგიძლიათ ონლაინად შეიძინოთ რაღაცეები. განაჩენს თვითონ უკეთესად გაგარკვევთ. პროდუქციაზე არ ვილაპარაკებ, მოკლედ ყველაფერი აქვს. რაც შეიძლება რამე დაგჭირდეთ, აბსოლუტურად ყველაფერია. ველოსიპედის მომსახურებაც აქვს. ერთი და იგივე რა, ველო G და ტაქტიკალ G. საკუთარი Facebook გვერდი აქვს, იქ შეგიძლიათ გადახვიდეთ და უფრო დაწვრილებით იხილოთ იმათი პროდუქცია. სხვა პროდუქციისა რა მოგახსენოთ, ამათი აქვს წამოღებული
კარაბინი და ტაქტიკური ჭიქა. ჭიქათან არის. და ძალიან კმაყოფილი ვარ. კიდევ ერთხელ გეტყვით, კარგი ლაშქრობისთვის საჭიროა. ყველაზე მთავარი ინგრედიენტები ჩემი ჩამონათვალი არის ფეხსაცმელი, კარგი ზურგჩანთა და კარგი პარტნიორი, იმიტომ რომ მარტო კაცი სულ შემახიაც კი საწყალია. დანარჩენი როგორც ყოველთვის ვიძახი ხოლმე, მოდი ეს ტრადიცია დავაკვირდოთ. გაგონის ნანახი ჯობია. მიდით ტაქტიკალის ნახეთ, ბუნებაც ნახეთ. მომავალ შეხვედრამდე.